მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვარ ირმა ქარდავა, ჯვარის პირველი საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელი. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ კომპლექსური დავალება, რომელიც ჩავატარე მეხუთე კლასში. კომპლექსური დავალება ეხება ისეთ გლობალურ პრობლემას, როგორიცაა ნარჩენების მართვა. სანამ უშუალოდ კომპლექსურ დავალებას განვიხილავ, მანამდე მინდა გითხრათ, თუ რატომ მომწონს კომპლექსური დავალება როგორც სასწავლო ინსტრუმენტი. კომპლექსური დავალება იძლევა საშუალებას სწავლასწავლების პროცესში მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული მესამეთაობის ეროვნული სასწავლო გეგმის ხუთი ძირითადი პრინციპი. რაც მთავარია, მოსწავლემ უნდა მიიღოს ფუნდამენტური ცოდნა, რაც გულისხმობს მასალის სიღრმისეულად გათავისებას, კრიტიკულად გაანალიზებას და სხვადასხვა ცხოვრებისეულ სიტუაციებთან დაკავშირებას. კომპლექსური დავალების სამიზნეცნება იყო მონაცემთა მოპოვება და წარმოდგენის ხერხები. აგრეთვე ამ სამიზნეცნების ქვეშ იყო ქვესაკითხები, მონაცემთა წარმოდგენის ხერხები, ცხრილები, სვეტოვანი დიაგრამა, წერტილოვანი დიაგრამა, მონაცემთა ინტერპრეტაცია და სხვა. მოგეხსენებათ, რომ ინდუსტრიული საზოგადოება ვართ ჩვენ და მოვიხმართ დიდი რაოდენობის განახლებად და არაგანახლებად რესურსებს და მასობრივი წარმოებისა და მოხმარების კვალდაკვალ ნარჩენების ნაკადი იზრდება და მათი მოვლა კი და მართვა არის ძალიან რთული პროცესი. სწორედ ამას შეეხებოდა კომპლექსური დავალება. მართლაც გლობალური პრობლემაა ეს. და მოსწავლეებს უნდა, დავალება შეიცავდა სამ ნაწილს. პირველ ნაწილში ეს იყო, მოსწავლეებს უნდა მოეძიებინათ 10 ქვეყანაში ნარჩენების რაოდენობასთან დაკავშირებული ინფორმაცია და ცხრილში უნდა განეთავსებინათ, შემდეგ წარმოედგინათ სვეტოვანი დიაგრამის სახით. მეორე დავალება ეს იყო, უნდა ემსჯელათ და გამოეთქვათ ვარაუდი, რა დრო დასჭირდებოდა. ცხრილში იყო მოცემული სხვადასხვა ნივთები და ამ ნივთების სრულად დაშლას და პასუხები უნდა მიეთითებინათ გრაფებში. აი ამ ცხრილში უნდა ჩაეწერათ ეს თავიანთი ვარაუდი. დიახ, და მესამე ნაწილი ეს იყო ნარჩენების ხელახალ გამოყენებაზე, როგორ შეეძლოთ მათ რომ ჩართვა ნარჩენების მართვის კამპანიაში, ანუ ნარჩენებისაგან მათ უნდა მოემზადებინათ რაღაც ნამუშევრები და წარედგინათ ფოტომასალის სახით. და მათ პრეზენტაციისაც უნდა წარმოეჩინათ, ეს ამ კითხვებზე უნდა ქონოდათ პასუხი, როგორ შეაგროვე მონაცემები ნარჩენების შესახებ, სად და როგორ გამოიყენებ მოპოვებულ მასალას და ასე შემდეგ. ამ კითხვებს ახლა აღარ ჩამოვთვლი. თვითონ კომპლექსური დავალების პირველი ეტაპი ეს არის, როგორც ვიცით, კომპლექსური დავალების წარდგენა. და ამ ეტაპზე მე განსაკუთრებით მინდოდა, რომ ისეთი რესურსი წარმედგინა მოსწავლეებისათვის, რომ გამოეწვია მათი რაღაც ემოცია, შინაგანი ძალების გააქტიურება. რადგან ეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამას, რადგანაც ეს მთლიანად მე კომპლექსური დავალების შესრულების ხარისხზე აისახება. ამიტომ მე შევთავაზე ბავშვებს, ჩავატარეთ დისკუსია პირველ შეხვედრაზე და დისკუსიის მთავარი შეკითხვა იყო, რა იცი მეშვიდე კონტინენტის შესახებ. და მოვიძიე აქ, ესე იგი, ვიდეო რესურსი, რომელშიც არის ასახული წყნარ ოკეანეში როგორ გროვდება ნარჩენები და წარმოქმნის რაღაც ჭალებში კონტინენტს. და ამ ვიდეო რესურსმა განსაკუთრებული, ესე იგი, შთაბეჭდილება მოახდინა ბავშვებზე. დიწუთით, მინდა გაჩვენოთ ეს ვიდეო რესურსი,
რამდენად საინტერესო. დედამიწის არაერთი ეკოლოგიური პრობლემა იწვევს. მათ შორის ერთ-ერთი ძაღლის საჩენები დაგანზულებია. Яхпе давагрзелеб исе у презентациас. Кацрават цалке мконда чартули эс видео да. Ану ам видео ресурсис ჩვენების შემდეგ მართლაც მოსწავლეები ძალიან დაინტერესდნენ დასვეს არაერთი პრობლემა და გაიგეს რომ რა არის ეს მე7 კონტინენტი და რამდენად საშიშია ასეთ გარემოში ცხოვრება დედამიწისთვის რამხელა საფრთხეს შეიცავს ეს ნარჩენები. Момдевно этапзе ჩვენ უკვე ესე იგი მუშაობდით სხვადასხვა სავარჯიშოებზე, ხდებოდა ცოდნის აგება კონსტრუქტივისტულად, მოსწავლეები სწავლობდნენ სამიზნეცნების ქვეშ არსებულ ქვესაკითხებს, გაიარეს სავარჯიშოები სახელმძღვანელოდან, გზადაგზა მათ ცოდნას ვამოწმებდი ქვიზებით, საშინაო დავალებებით. Ერთ-ერთი დავალება იყო ასეთი, ეს შეეხებოდა ისევ ვიდეო რესურსის შევთავაზე მათ და ამ ვიდეო რესურსის მეშვეობით მათ უნდა დაედგინათ 10 პლანეტის დიამეტრი და ცხრილში უნდა განეთავსებინათ ეს დიამეტრები. Და მოსწავლეებმა შეასრულეს საინტერესოდ ეს დავალებები. Შემდეგ უკვე მინდა ვთქვა თვითონ იმ 5 პრინციპთან დაკავშირებით, რომ მთელი ამ კომპლექსური დავალების შესრულების ყველა ეტაპზე მოსწავლეებს განუვითარდათ პროექტული სწავლების პრეზენტაციის კვლევითი უნარჩვევები, ასევე თანამშრომლობის უნარჩვევებით და ეს მართლაც კომპლექსური დავალების დაფასებაა ამ შემთხვევაში და ეს კომპლექსური დავალების დადებითი მხარეა. Შემდეგ მინდა წარმოგიდგინოთ ესეც საშინაო დავალებებია, თვითონ მოსწავლეთა ნამუშევრები. მოსწავლეებმა ინტერესით იმუშავეს ნამუშევრებზე და თითოეული ნამუშევრის პრეზენტაციისას მოსწავლეები სვამდნენ შეკითხვებს. Იმართებოდა დისკუსია. მოსწავლეების ნამუშევრებში ჩანს, რომ აი კიდევ ერთხელ ჩავკეცავ ამას. ცალკე წარმოგიდგენთ ნამუშევრებს. მოსწავლეებმა წარმოადგინეს მონაცემები ცხრილით, წარმოადგინეს დიაგრამის საშუალებით. აქ გამოიკვეთა, რომ ყველაზე დიდი რაოდენობის ნარჩენი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და გაიმართა დისკუსია, რატომ არის ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ამდენი ნარჩენი. ზოგიერთი მოსწავლე ასახელებდა, რომ ეს იმიტომ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ძალიან დიდი მიგრანტების დიდი რაოდენობა, რაც იწვევს ამ ნარჩენებს, მოსახლეობა დიდია, მაგრამ მე და სხვა მოსწავლეებმა თქვეს, რომ მოსახლეობა უფრო მეტია სხვა ქვეყნებში, მაგრამ ნარჩენი არ აღმოჩნდა იქ დიდი რაოდენობით. და ბოლოს ნუ ერთ-ერთმა მოსწავლემ თქვა ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აწარმოებს, ესე იგი, დიდი რაოდენობით ერთჯერად პროდუქციას, რომელთა ნარჩენი არის მე რჩება დიდი რაოდენობით, ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები არის სამხრივ პირველ ადგილზე. და გარდა ამისა, მე მოსწავლეებმა უკვე მესამე დავალებას ასე გაართვეს თავი, რომ ესე იგი, მათ შექმნეს ნარჩენებისგან
გარკვეული საგნები და მოიტანეს ეს საგნები საკლასო ოთახში. გადაუღეს ფოტოები მათ სახლში არსებულ აი ნივთებს. ეს არის მოსწავლეთა ნამუშევრები. იახ, დაუბრუნდები ისევ ჩემს. იახ, აგრეთვე მოსწავლეებმა პრეზენტაციის დასასრულს ისაუბრეს იმაზე, რომ თეორიკ ქვეყნებში არის მცდელობები მწვანე ეკონომიკის, მწვანე ბიზნესის განვითარების მიმართულებით, ასევე ნულოვანი ნაგვის კონცეფციაზე ვისაუბრეთ, რომელიც გულისხმობს ნაკლები ნაგვის წარმოქმნას. მეცნიერების ვარაუდით, მსოფლიო მოსახლეობას მოუწევს ამ კონცეფციის აღიარება. რაც მთავარია, მოსწავლეებმა მათემატიკაში შეასრულეს თავიანთი დავალება და აგრეთვე დაფიქრდნენ კიდევ ერთხელ აი ამ პრობლემაზე და მისი მოგვარების გზებზე. განმავითარებელი შეფასებისას გამოვიყენე შემდეგი სქემა. შენ უკვე იცი, როგორ შეაგროვო მონაცემები, იცი სად და როგორ გამოიყენო მოპოვებული მონაცემები, შენ შეგიძლია მონაცემების ორგანიზება და თვალსაჩინო წარმოდგენა და ასე შემდეგ, ამას არ ჩამოვთვლი ბოლომდე. კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ ჩავატარე გამოკითხვა მოსწავლეებისთვის. და გამოკითხვისას ასეთი კითხვები მქონდა კომპიუტერისა და ანუ კომპლექსური დავალების შესრულებისას, რომელი ესე ხერხი მოგწონს უფრო, კომპიუტერისა და ტელეფონის გამოყენებით დავალების შესრულება, პრობლემის გადაჭრაზე ფიქრი თუ ორივე ზემოთ ჩამოთვლილი? და მოსწავლეებს, რა თქმა უნდა, მოსწონს კომპიუტერისა და ტელეფონის გამოყენებით დავალების შესრულება უფრო. Ну, თანაბარია თითქმის პრობლემის გადაჭრაზე ფიქრიც მოსწონთ ამ დროს. შემდეგ მეორე კითხვა იყო ასეთი: კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ ცოდნა უფრო დიდხანს გრჩებათ მეხსიერებაში თუ ცოდნა არ გრჩებათ მეხსიერებაში? ეს მარტივი ის კითხვა იყო. და რა თქმა უნდა, ბავშვებმა უპასუხეს, რომ დიდხანს გრჩებათ მეხსიერებაში. და რა ცვლილებებს შეიტანდით ამ კომპლექსური დავალების შესრულების პროცესში? ასეთი შეკითხვა დავსვი. და ბავშვებმა ასეთი პასუხები, ესე იგი, უპასუხეს ასე: დავამატებდიო აქტივობას, შეაგროვენ არჩენები შენს კალაში, პრაქტიკული აქტივობა, უფრო ლამაზად გავაფორმებდიო მეტროს, დაუთმებდიო მსჯელობას და განხილვას, უფრო გავაღრმავებდიო ნაშრომს და გავხდიდიო უფრო მრავალფეროვანს, უფრო მეტკითხვას დავსვამდიო, უფრო რთულ მაგალითებს დავწერდიო და უფრო საინტერესოდ დავწერდიო. და რა გაგიჭირდათ ყველაზე მეტად ამ კითხვაზე ასე გასცეს პასუხი? ეს არის შინაარსის გააზრება, გაუჭირდათ უფრო მეტად. დიახ. შემდეგ ეტაპზე მე მშობლებისთვისაც გავაკეთე კითხვარი, იმიტომ რომ მშობლებიც ძალიან აქტიურად არიან ამ დავალების შესრულების პროცესში ჩართული, განსაკუთრებით აი დაბალ კლასებში. და თქვა იყო ასეთი: თქვენი აზრით, რამდენად უწყობს ხელს კომპლექსური დავალების შესრულების პროცესი მოსწავლის მიერ საკითხის გააზრებას? და რა თქმა უნდა, ძალიან უწყობს ხელს, ეს იყო პასუხი. მეორე შეკითხვა იყო: კომპლექსური დავალების შესრულებისას მოსწავლეს უწევს ყოფითი საკითხების განხილვა, გააზრება და როგორ ფიქრობთ ამ დროს იზრდება თუ არა მოსწავლეს მოტივაცია? დიახ, იზრდებაო. მშობლების პასუხი ასეთი იყო: ეს მიზნად ისახავდა ეს გამოკითხვა უფრო მშობლების ინფორმირებას აი ამ კომპლექსური დავალების შესახებ. კომპლექსური დავალების შესრულებისას რამდენად მაღალია მოსწავლის დამოუკიდებელი სწავლის ხარისხი? და მშობლების აზრით ეს მაღალია. დიახ, სულ ესე იგი 25 მოსწავლეა კლასში. კლასის რამდენიმე მოსწავლეს არ შეუსრულებია დავალება, თუმცა დისკუსიებში და აი პრეზენტაციის პროცესში კითხვა-პასუხში ყველა მოსწავლე იყო ჩართული. დიახ, ფიქრობ, რომ ამ კომპლექსურმა დავალებამ მისცა მათ ფუნქციური ცოდნა და მოსწავლეებში განავითარა ისეთი უნარები, როგორიც არის ეკოლოგიური წიგნიერება, რაოდენობრივი წიგნიერება და მომავალში ეს გამოადგებათ მათ, რა თქმა უნდა, ცხოვრებაში.
და გლობალურ მოქალაქეებად ჩამოყალიბებაში. დიდი მადლობა. აქ ბმულები არის მოცემული და ამ თავ ჩემ